დღევანდელ გადაცემაში ჩვენ როგორც დაგპირდით გუშინ გამოვეხმაურებით NDI-ს ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის ბოლო გამოკვლევის შედეგებს. გუშინ გამოქვეყნდა ეს გამოკვლევა და გამოქვეყნდა უჩვეულოდ იმ თვალსაზრისით, რომ თავისი პოლიტიკური შედეგებიანად, როგორც წესი ყოფდნენ ხოლმე ამას ორ დღეზე, რომ ესე დრო მოეცათ ალბათ სამსჯელოდ, არ ვიცი. და ვილაპარაკებთ ჩვენ სტუმართან ერთად, ლევან ბოძაშვილი, კონსტიტუციონალისტი, დილამშვიდობის ბატონო ლევან. არის დღეს ჩვენი სტუმარი. ვილაპარაკებთ ძალიან თან ბუნდოვან ერთი მხრივ და მეორე მხრივ კონკრეტულ კონტექსტში, ეს არის საპარლამენტო არჩევნები მომდევნო. ბუნდოვანი კონტექსტი არის იმ თვალსაზრისით, რომ ჯერ კიდევ ასე ვიცით ყოველ შემთხვევაში ფორმალურად, რომ მიმდინარეობს დიალოგი, მოლაპარაკებები პოლიტიკურ ძალებს შორის საარჩევნო კანონმდებლობაზე, მიმდინარეობს საერთაშორისო პარტნიორების მეთვალყურეობის ქვეშ, შუამავლობით, ეგიდით, რადგან მასპინძლობით და ასე შემდეგ, მოძახილით. ბატონო ლევან, ბევრი იყო მსჯელობა, ბუნებრივია, გუშინ დილიდანვე გახდა ცნობილი შედეგები ამ გამოკვლევისა. თქვენი აზრით, რა იყო აქ მთავარი? იმედგაცრუებული საზოგადოება, არ ვიცი, პოლიტიკური რეიტინგები იქნება ეს, თუ რა არის აქ მთავარი განსაზღვრელი? პირველ რიგში დილამშვიდობის ნინო, კიდევ ერთხელ პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ასეთი კვლევების ზოგადად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი და მიზანიც მათ შორის არის ის, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ შეფასება მოახდინოს კონკრეტულ პერიოდში არსებული განწყობებისა, ამავე დროს მოახდინოს გარკვეული გავლენაც პირდაპირ თუ ირიბად მოსახლეობის აზრზე სწორედ ამ განწყობების ფორმირების ან ცვლილების მეშვეობით. ეს ამას ვამბობ იმიტომ, რომ არა იმიტომ, რომ თქვა კვლევები არ არის მნიშვნელოვანი, ან არ უნდა ვენდოთ, ან ეს არ არის გასათვალისწინებელი, არამედ პირიქით, სწორედ იმიტომ, რომ მოსახლეობისთვის სასიცოცხლოდ საარჩევნო პროცესის პერიოდში, განსაკუთრებით 10 თვეა დარჩენილი არჩევნებამდე, მნიშვნელოვანია, რომ მათ გარკვეული, ასე ვთქვათ, რბოლის ამპლიტუდა დაინახონ, თუ ეს პოლიტიკური რბოლა პოლიტიკურ სუბიექტებს შორის რა, ასე ვთქვათ, ეტაპზეა. რაც ამავე დროს არ ნიშნავს პირდაპირ იმას, რომ აუცილებლად ესეთი შედეგები დადგება არჩევნების დღეს გამომდინარე კვლევების, ასე ვთქვათ, განწყობებიდან. არჩევნებამდე 10 თვე რომ არის არჩენილი, ეს ნიშნავს, რომ განწყობები კიდევ შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ კვლევა იძლევა საშუალებას ჩვენ განვახორციელოთ გარკვეული პროგნოზირება და დავინახოთ ის ტენდენცია თუ საით მიდის განწყობა. ამავე დროს დავინახოთ, ვინაიდან კვლევა არის ზოგადად კომპლექსური, დავინახოთ ამ განწყობების ცვალებადობის, ასე ვთქვათ, ამპლიტუდაც იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება ის რეალურად იმდენად შეიცვალოს, რომ ამან არჩევნებზე გავლენა მოახდინოს, ან პირიქით გაყვება თუ არა ეს ტენდენცია ბოლომდე მთელ საარჩევნო პერიოდს. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ამ კვლევაში, ჩემი აზრით, მნიშვნელოვანი. ზოგადად ციფრები, რასაც ჩვენ დავინახავთ, არის საინტერესო, არის ერთგვარად გასართობიც კი საზოგადოებისთვის ხის შემთხვევაში, მაგრამ ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს, მით უმეტეს კვლევების მეთოდოლოგიიდან გამომდინარე და გუშინ აღნიშნეს ამ კვლევების განმახორციელებლებმა, რომ ერთ ადამიანს შეეძლო რამდენიმე, ასე ვთქვათ, პარტიას კი დაესახელებინა. ანუ მეთოდიკა არის ერთი საკითხი. და მეორე საკითხი გახლავთ ის, თუ რა შედეგებს გვაძლევს კვლევა და როგორ შეგვიძლია ჩვენ ის გამოვიყენოთ პოლიტიკური პროცესის განვითარებისთვის. მათ შორის პოლიტიკურმა სუბიექტებმა, რომლებიც აპირებენ არჩევნებში მონაწილეობას და ასე ვთქვათ, ისინიც ბუნებრივია თავიანთი დღესასრიგიდან გამომდინარე ცდილობენ ეს კვლევები გაყიდონ ბრჭყალებში ისე, როგორც მათ პოლიტიკურ დღესასრიგს მიესადაგება, ხო, იქნება ეს სახელმწიფო თუ ოპოზიციური პარტიები. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ კვლევებში არის, ის, რომ კითხვა, რომელიც ისმება ასეთი კვლევების დროს, იძლევა თუ არა ეს კვლევების საშუალებას, ან ასე ვთქვათ, გარკვეული ზოგადი ტენდენციის ქვეყანაში არსებული ვითარების შეფასების ლეგიტიმაციისა. რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ მაგალითად, ყველაზე მნიშვნელოვანი, აგერ ხედავთ, რაც კვლევაში არის წარმოჩენილი, რომ მოსახლეობის 59%, რაც ჩემი აზრით არის ძალიან დიდი მაჩვენებელი, შეიძლება ითქვას რეკორდული მაჩვენებელია, თვალსაზრისით, რომ 59% საქართველოში დემოკრატიის არსებობის მიმართ აქვს ძალიან დიდი კითხვები, რაც
ერთის მხრივ განწყობითი თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი, მაგრამ მეორე მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი თვალსაზრისით, რომ ესეთი მონაცემები იძლევა შემდეგი დასკვნის გაკეთების საშუალებას, რომ თუ ჩვენ გვაქვს მოსახლეობის თითქმის 60%-ის დამოკიდებულება, რომ ქვეყანაში არ არის დემოკრატია, არის თუ არა ეს მაჩვენებელი და ასეთი მიდგომა ერთგვარი რევოლუციური სცენარის ლეგიტიმაციის საფუძველი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპში ჩემი თვალსაჩინოდან ამ კვლევაში. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ზოგადად საერთოდ ნათქვამია გაყევი ფულს და ნახავ, ასე ვთქვათ, მიხვალ ასე ვთქვათ, წარმოშობის წყარომდე, საიდან მოდის ეს ყველაფერი, ხომ? ჩვენ ვიცით, რომ ამ მეტად საპასუხისმგებლო ორგანიზაციებს აფინანსებს სხვადასხვა მთავრობის დონორი ორგანიზაციები, ეს არის შეიძლება იყოს USAID, ეს იყოს UKAID, ანუ ბრიტანეთის და ამერიკის მთავრობების გადამხდელთა ფულია პირდაპირ, რაც ბუნებრივია გარკვეულ გაიდლაინებს ყოველთვის ემყარება, გარკვეულ ასე ვთქვათ, ჩარჩოებს ყოველთვის ემყარება და ეს ჩარჩოები არის სიტუაციის ადეკვატური შეფასების მოთხოვნა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ხო, მათი მხრიდან. როდესაც ისინი რაღაცა თანხას ხარჯავენ ასეთ მნიშვნელოვან კვლევებში, რომელსაც შეუძლია შეცვალოს განწყობითი დამოკიდებულებები მეტნაკლებად მაინც საზოგადოებაში, ბუნებრივია გარკვეული ჩარჩოები ყოველთვის არსებობს. ამიტომ ასეთი ტიპის სურათი, რომელიც ჩვენ ახლა დავინახეთ, კითხვას ბადებს ის მთავრობები, რომლებიც ასეთ კვლევებს აფინანსებენ, არიან თუ არა მომხრე, რომ ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, იყოს საჯარო, სააშკარაო, სწორედ საარჩევნო წელს. და აქედან ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ გარკვეული შორსმიმოვალი დასკვნებიც, რაც შეიძლება იყოს შესწავლების საფუძველიც კი, რომ ეს განწყობები ძალიან არის შეცვლილი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, გუნდის მიმართ დასავლეთში. ეს დაფინანსება სწორედ მოდის დასავლეთიდან და ეს ჩარჩოებიც, ეს ასე ვთქვათ, გარკვეული ეგრეთ წოდებული გაიდლაინები სწორედ ამ ყველაფერს ეთახება. აი, ამიტომ არის სწორედ, რომ თქვენი ნახსენები, ეს დიალოგი, რომელზეც გქონდათ საუბარი, ჩვენი დასავლელი პარტნიორების ეგიდით მიმდინარეობს, მათი ამოცანა არ ყოფილა, არ არის და დარწმუნებული ვარ, არც იქნება მომავალში, რომ საქართველოში მოხდეს რაიმე ტიპის რადიკალიზაცია ან რევოლუციური სცენარების განხორციელება და სწორედ ამიტომ ისინი ცდილობენ ხელი შეუწყონ დიალოგის განხორციელებას, პარტიებს შორის კონსენსუსის, კომპრომისის მიღწევას, ყველაზე მნიშვნელოვან მათთვის ელემენტს, ეს არის საარჩევნო სისტემის საკითხი. ახლა თუ ვის რომელ პოლიტიკურ ძალას რა ინტერესი და რა მიზანი აქვს ამ ასე ვთქვათ, საარჩევნო ბატალიებში მიაღწიოს, ეს არის მეორე საკითხი, ეს არის პოლიტიკური ანალიზის საკითხი, რომელიც ერთ-ერთი ელემენტი ამ ყველაფრისა, მაგრამ არა ერთადერთი, თუმცა თუ გადავხედოთ საქართველოს უახლეს ისტორიას, ყველა ხელისუფლების პირობებში ჩვენ დავინახავთ, რომ ბოლო წელს, საარჩევნო წელს ყოველთვის ყველა პოლიტიკური სუბიექტი ცდილობდა სახელისუფლებას და ოპოზიციურით საარჩევნო ცვლილებების პროცესში რაღაცნაირი მოგება მიეღო და ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის, როგორც ადამიანისთვის, რომელიც ამ პროცესს დიდი ხანია აკვირდება და კონსტიტუციონალიზმი არ გულისხმობს მხოლოდ იურიდიულ თემატიკას, არამედ მის პოლიტიკურ რეგულირებასაც ბუნებრივია, აკვირდება ამ პროცესს. ეს ყოველთვის იყო მტკივნეულად აღსაქმელი გამომდინარე იქიდან, რომ აქ ჩანს პოლიტიკური პარტიების რეალური ასე ვთქვათ, არაგულწრფელიც მათ შორის დამოკიდებულება ზოგადად საარჩევნო სისტემის მიმართ. ხელისუფლება იქნება, ოპოზიცია იქნება, ეს ყოველთვის იყო პრობლემა, რადგან ამ ჭრილში არაგულწრფელობაში გულისხმობ იმას, რომ აი გუშინ მოვისმინეთ ერთი-ორი პოლიტიკური ოპოზიციური ლიდერისგან, რომ ჩვენ ამ სისტემას, რომელიც არსებობს, აქაც კი შევძლებთ, რომ მოვიპოვოთ წარმატებები, მაგრამ შევეცდებით, რომ სრულიად პროპორციული სისტემა მაინც გქონდეს. აქ ჩანს ერთი რაღაც მნიშვნელოვანი რამ და სპეციალურად არ ვასახელებ ამ ლიდერებს, რადგან არ მინდა პერსონიფიცირება მოვახდინო ამის და პროცესს შევხედოთ. პროცესი გამოაჩენს იმას, რომ ასეთ სიტუაციაში პოლიტიკური პარტიებისთვის არსებითი არის პოლიტიკური შედეგის მიღწევა, ანუ ხელისუფლებაში მოსვლა, ანუ ძალაუფლების მიღება. ეს ძალიან კარგად იციან ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა და სწორედ ამ პროცესის, ამ კომპრომისული დიალოგის შემოთავაზებით ისინი ცდილობენ გარკვეული ხელისუფლების გადანაწილების პროცესის ინიციირებას ქვეყანაში. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი და სწორედ ეს 59%, რომელსაც ჩვენ NDI-ს კვლევაში ვხედავთ, რომ ქვეყანაში დემოკრატიის ასე ვთქვათ,
დემოკრატიის აღქმის თვალსაზრისით საზოგადოება არის ნეგატიურად განწყობილი, ეს ნიშნავს, რომ აქ დასავლეთიც ეთანხმება ამ ყველაფერს და ბუნებრივია ეს არის ძალიან არასასიამოვნო დასკვნა ჩვენთვის როგორც ქვეყნისათვის და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ბუნებრივია ხელისუფლებისთვის, რომ ასეთი 8 წლის შემდეგ, ხელისუფლებაში ყოფნის 8 წლის შემდეგ მათ ეს სურათი განსაკუთრებით უნდა შეეცვალათ, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ისინი სწორედ იმ პოლიტიკური პლატფორმით მოვიდნენ, რომელიც დემოკრატიის გაღრმავებას ითვალისწინებდა პირველ რიგში და არა ვთქვათ გაუარესებას ამ თვალსაზრისით. ეხლა უფრო ცოტა მკაფიო რომ იყოს აუდიტორიისთვის თქვენი დამოკიდებულება ამ გამოკვლევის მიმართ, მისი ლეგიტიმურობის მიმართ. ერთი მხრივ ლაპარაკობთ რაღაცნაირად მიზანზე დამკვეთის, მეორე მხრივ იმაზე რომ ეჭვგეპარება ცანდოობაში, როგორ უყურებთ, იმიტომ რომ კონკრეტული ორგანიზაცია ახორციელებს ამ გამოკვლევას, ასე არ არის ხომ პირდაპირ არიწერება ეს რიცხვები ასე. აქ სწორედ ეს არის პრობლემა, სწორედ ამაში მდგომარეობს პრობლემა, რომ ჩვენი მიდგომა ასეთი კვლევების მიმართ სწორედ ერთგვარ ნარატივიდან გამომდინარეობს, რომ უნდა ვენდოთ თუ არ უნდა ვენდოთ. ჩვენ უნდა მივიღოთ ეს ციფრები როგორც მოცემულობა და არა როგორც სანდო ან არასანდო მოქალაქეებმაც, საზოგადოებებმაც, ამორჩეულმაც და პოლიტიკურმა სუბიექტებმაც. და აქედან გამოიტანონ დასკვნა. ყველა პოლიტიკური პარტია აკეთებს კვლევებს, ხო, ეგრეთ წოდებულ შიდა კვლევებს, რომელიც ზომავს მათ რეალურ რეიტინგებს, მათ ეს ძალიან კარგად იციან რა არის და როგორ არის კვლევების ასე ვთქვათ, სიხშირეს თუ გადავხედავ და სხვა კვლევებს, რა თქმა უნდა, ეს ცდომილებები მუდმივად არის. და ეს ცდომილებები თუ დავაკვირდებით, ჩანს იმაშიც, რომ ხშირ შემთხვევაში განწყობები ბოლო საარჩევნო წლის წინ რადიკალურად იცვლება ხოლმე. ამიტომ იმაზე აპელირება, რომ იცით რა, შარშან 15-20% სხვა სურათი იყო და ახლა სხვა სურათია, არარელევანტურია. ამიტომ ძალიან ბევრი არგუმენტი ერთი მხრიდანაც მეორე მხრიდანაც შეიძლება ექნეს მოტანილი, რომ იცით კვლევები არასანდოა, მე არ მინახავს არც ერთი ადამიანი, რომელიც გამოკითხეს და მეორე მხრიდან როგორ არ აკაცო ეს ყველაფერი სანდოა და აი დასრულდა ოცნება და ასე შემდეგ და ასე. ანუ აპელირება ყველა მხრიდან არის, მაგრამ ნეიტრალური პოზიციიდან გამომდინარე და მინდა ხაზი გაუსვრო, მე არც პოლიტიკურ ორგანიზაციას არ მივეკუთვნები და ნეიტრალური ვარ აბსოლუტურად ამ შემთხვევაში. მინდა სწორედ ეს თქვა, რომ ასეთ სიტუაციაში ჩვენ უნდა ავიღოთ ციფრები, ჩვენ უნდა ავიღოთ ტენდენცია, მის უკან მდგომი, ასე ვთქვათ, გარკვეული გაფრთხილებებით, შეგონებებით, სხვა პარტნიორულ ურთიერთობებში, განსაკუთრებით დასავლეთის საგარეო პოლიტიკის ინსტრუმენტებში ყოველთვის არის ეგრეთ წოდებული ირიბი შეგონების მექანიზმები და პირდაპირ მოქმედებაზე დასავლეთი გადის მაშინ, როცა ეს ირიბი შეგონებები აღარ მოქმედებს ხელისუფლების მიმართ და შესაბამისად ეს ირიბი შეგონება ერთგვარი ასე ვთქვათ ეს კვლევაც რომ ისეუბნება ხელისუფლებას რომ დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების საკითხში შენ გაქვს ძალიან დიდი გარღვევა და ეს არის ამაზე ბუნებრივია იმოქმედა სასამართლომ ჩვენ გვეგონა რატომღაც ფიქრობთ და წინა კვლევებში ესე იყო რომ ინტერესი სასამართლოების და სასამართლო დამოუკიდებლობის მიმართ იყო ძალიან დაბალი მოსახლეობაში აღმოჩნდა რომ ეს არის ძალიან მაღალი უნდობლობის იმხელა მარჟა არის უკვე ამ კვლევაში მოცემული რომ პრაქტიკულად არ ვიცი ეს საკითხი როგორ შეიძლება მოგვარდეს უახლოეს მომავალში კი ლევან ბოძაშვილია ჩვენი სტუმარი და მსმენელი გვყავს ხაზზე ზარია უკვე 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი მითითებული ასევე ნომერი ჩვენს ეკრანზეც დილამშვიდობის თქვენ ეთერში ხართ გისმენთ გამარჯობა ქალბატონო ნინა გამარჯობა გისმენთ მოგესალმებით ბატონო ლევან მე თქვენთან ესეთი კითხვა მაქვს რომ ხლა ხელისუფლების წარმომადგენლები გამოდიან ეძახიან ნუ ეს რა მოხდა მე დიდი ამბავი NDI-ს არის ძალიან დიდი ცდომილებები კიდაც ავიღოთ 2012 წელი თუ გახსოვს მას ჩვენ რას ვიწერდნენ საერთაშორისო ოპოზიციას და რას უწერდნენ ნაციონალებს ესეც რომ იყოს ბატონო ლევა აი წარმოიდგინეთ დღევანდელი ოცნება რატო ვერ ხდება რომ 2012 წელი არ არის და ეს ოცნება ის 2012 წლის ოცნება არ არის რომელსაც შეუერთდა მთლიანად გაერთიანებული ოპოზიციური პარტიების სპექტრი და კოალიცია არამედ დღევანდელი ოპოზიციის ოცნება არის დარჩენილი მოქალაქეთა კავშირი ივანიშვილის ვოსკის და გიაგაჩიჩილაძის სახით რომელიც კომბოსტოსავით გაიწკნა და დარჩა მარტო მურკა ხო იცით გული მურკა და აქედან გამომდინარე როგორ შეიძლება ესე იგი წინ ვიდიოდე და უკან ვიყურებოდი და ამითი ხო როცა ეგრე გადიხარ ყოველთვის ან ხრამში ჩავარდები ან ვიღაცას დაეჯახები
და გააბრალო ეს ყველაფერი იმით, რომ ეს იმისი ბრალია, რომ ხელისუფლების მოსახლეობა არის ატეხილი, როგორც ვორტკი გვეუბნება და ისა ითხოვს ჩვენგან ისა დემოკრატიას, სწრაფად, უსვათ, ნაუცვადი დემოკრატია, როგორც არის ევროპაში, ამერიკაში, ბატონ ლევან. მაგრამ ისა ვიტყდება, რომ ამერიკა დემოკრატიას მიაღწია 200 წელიო და შევარდნაძეზე უარეს თავაზობს, ის თუ გვეუბნებოდა შევარდნაძე მოსემ 40 წელი ატარაო ებრაელები და მე მივიდნენ ნანას ქვეყანაშიო. უკვე 30 წელი გავიდა და ეხლა როგორც ჩანს მოქალაქეების 30 წელი აღარ ყოფნის უკვე. 10 წელში უკვე დემოკრატია უნდა იყოს, მაგრამ გარდაგვიო რასეს. რას ლაპარაკობთ? აი, როცა ესე უდგები ამ საქმეს. ამას ხელმძღვანელობს ოლიგარქი, რუსეთის ოლიგარქი, რომელიც სხვას ვერაფერს ვერ გააკეთებდა. ჩვენ ვეუბნებით უარს. უყურეთ რა შეასაქმე არჩევნებზე, მაგრამ ის ბოლოდად იყენებს იმ მილიარდს, რომელიც ეს რუსეთის ხელი და იმართება ამითი სახელმწიფოში დარჩენილი კორუმპირებული ობიექტები, საარჩევნო კომისია და მთავრობა და ასე შემდეგ. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? აი, ამერიკელები რაში დაგვეხმარებიან? მადლობთ. დიდი მადლობა. გავიგეთ, შეკითხვა. ასე გებია, კითხვა ბოლოს დაკონკრეტეთ და რა შეიძლება დაგვეხმარებიან ამერიკელები, აქედან დავიწყოთ. ამერიკელები დაგვეხმარებიან იმაში აუცილებლად და ეს მათ ბუნებრივი ინტერესია, რომ საქართველოში იყოს დემოკრატია, საქართველოში იყოს ხელისუფლების მშვიდობიანი და დემოკრატიული ცვლა და ისინი დაგვეხმარებიან იმაში, რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად და არჩევნების შემდგომი პერიოდი შეფასებები იყოს ობიექტური. ამის გარანტირებულად თქმა შეიძლება დღეს, რომ ისინი თუ საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ამგვარად ან იმგვარად გადაწყვეტს არჩევნების ან რომელიმე პარტიის ბედს, ამერიკელები ამ ასე ვთქვათ შეფასებას არ გაიქცევიან და ისინი დაეთანხმებიან ქართული ხალხის ნებას, ეს არის ცალსახა, მაგრამ ამავე დროს ჩვენ არ უნდა გვაუწყდეს, რომ დასავლური ინსტიტუტები, როგორც არის ევროკავშირი, როგორც არის ოდიეუთო, როგორც არის ევროსაბჭო და ასე შემდეგ, სხვა არჩევნების მონიტორინგის განმახორციელებელი ორგანიზაციები იქნებიან მობილიზებული სრულად. ერთი რამ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ კვლევებს კითხულობს ყველა ინდივიდუალური ექსპერტი თუ საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში. მათ ძალიან კარგად იციან და მათ კითხვა არ უჩნდებათ, უნდა ენდონ ამ კვლევებს თუ არ უნდა ენდონ. ეს არის ძალიან ნიშანდობლივი. ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მიმოწერისა და ურთიერთობის და კონტაქტების საფუძველზე მე ჩემი თვალით მაქვს დანახული, რომ ამ ადამიანებს არ უჩნდებათ კითხვები, არის თუ არა სანდო ეს კვლევები. ისინი ეყრდნობიან ამ კვლევებს და თავიანთ ასე ვთქვათ მოქმედებებს საქართველოსთან მიმართებაში, თავიანთ შეფასებებს, თავიანთ დასკვნებს ახორციელებენ მეტწილად ასე ვთქვათ კვლევების საფუძველზე. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ამიტომ ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ შეგნით, რომ არ ვენდობით ამ კვლევებს, ან ვენდობით ამ კვლევებს, ეს არის მოცემულობა და გავითვალისწინოთ, რომ ეს მოცემულობა, როდესაც ხდება არჩევნების შეფასება, არის ხანგრძლივი პროცესის ანალიზის საფუძველზე. ეს არ არის ის, რომ მაინდა-მაინც დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე საარჩევნო უბნები გაიხსნა და დაიხურა და მოდი ახლა ეს ერთი დღე შევაფასოთ, ესე არ ხდება. შეფასება ხდება წინა პერიოდში რა იყო, საარჩევნო კანონმდებლობა რამდენად იძლეოდა საშუალებას, ქონდა თუ არა ვინმე საარჩევნო უპირატესობა სხვა სუბიექტებთან მიმართებაში, ამომრჩევლის ნება პროპორციულად იქნა ასახული თუ არა არჩევნების შედეგად, ამას დამატებული კონკრეტული დღის განმავლობაში, საარჩევნო დღის განმავლობაში მიმდინარე პროცესი გვაძლევს საერთო სურათს, რომელსაც უთოს დასკვნა შემდეგ ბუნებრივია ასახავს. და ძალიან მნიშვნელოვანია, ისე მინდა დავუბრუნდე კონტექსტს, რა პერსპექტივა აქვს, იმიტომ ვთქვი, რომ ფორმალურად ყოველ შემთხვევაში მეთქი ვიცით, რომ უნდა შემდეგი შეხვედრა გაიმართოს მინიმუმ. რა პერსპექტივა აქვს ამ დიალოგს, რისთვის და ვისთვის არის ეს პროცესი, რა შედეგი შეიძლება ამან გამოიღოს, ვუყურებთ, ვაკვირდებით, საზოგადოების ნაწილი შეიძლება არც უყურებს ამას საერთოდ ინტერესით, საერთოდ ვერ ხვდება რა კავშირში ამასთან ეს და შეიძლება თუ არა იყოს. რისთვის არის და რა აქვს თუ არა რაიმე პერსპექტივა შედეგის თვალსაზრისით? ორი ელემენტი უნდა გამოვყოთ. ერთი, რომ კვლევებიდან ჩანს შემდეგი რაღაც, რომ ოპოზიციის საერთო შეფასება პოზიტიური სჭარბობს ხელისუფლების მთლიან შეფასებას. ეს არ ნიშნავს, რომ ოპოზიცია ამ შემთხვევაში არის. თუ ჩვენ ავიღოთ 2012 წელს. 2012 წელს მოხდა ის, რაც განახორციელა ბიძინა ივანიშვილმა, რომ ყველა პარტია გაერთიანდა ერთის წინააღმდეგ. პროპორციული ასე ვთქვათ შემოთავაზება, როდესაც გახმოვანდა ივნისის ბოლოს, მის ერთ-ერთი მიზანი და მაშინვე ვთქვით ჩვენ, რომ
ამ ეთერში სხვათა შორის, რომ ის ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ ყველა ერთის წინააღმდეგ ფორმულა არ განხორციელებულიყო. ახლა მოხდა ისე, რომ ამ პროექტის ჩავარდნით ყველა ერთის წინააღმდეგ ისევ დღის რიგში დგება. ამიტომ თუ ოპოზიცია შეძლებს, რომ ის მართლაც ერთიანი იყოს, ერთიანი პლატფორმით გამო, რაშიც მე ძალიან ეჭვი მეპარება, ეს შეუძლებელია პრაქტიკულად და იმიტომ რომ სიტუაციაც არის სხვა, განსხვავებით 2012 წლისგან და საარჩევნო ასე ვთქვათ მოთხოვნებით სხვა არის, ფრუსტრაციაც სხვა ტიპის არის, თვისობრივად სხვა ტიპის, ამიტომ ეს მეტნაკლებად შეუძლებელად მიმაჩნია. ასევე მნიშვნელოვანი იყო, რომ ბირთვი რა ფაქტორის გამო იქ ვთქვათ არ აქვს მნიშვნელობა, ბიძინა ივანიშვილი იყო, ასე ვთქვათ, მიზიდულობის ძალა ოპოზიციისთვის, როცა ერთიანდებოდა. კი ბატონო, დიახ, გეთახმებით, ასეთი მიზიდულობის ცენტრი დღეს არ არსებობს ოპოზიციაში, ეს უნდა ცალსახად თქვათ. ამიტომ იმ მონაცემებით, რა მონაცემებიც ახლა არსებობს და აბსოლუტურად რომ დავეყოთ ამ კვლევას, ამ პარტიებმა ცალ-ცალკე შეიძლება მართლაც მიიღონ მიახლოებით ის ციფრები, რაც არის დაწერილი, მაგრამ ერთობლიობაში ეს არ გამოიწვევს უმრავლესობის მიღებას, რატომ? სწორედ მაჟორიტარული სისტემიდან გამომდინარე. სწორედ ამიტომ არის, რომ ოპოზიცია აქცენტს ახდენს პროპორციულ სისტემაზე, იმ სისტემის შემოღებაზე, რომელიც მას შეეძლო 9 წლის განმავლობაში ბუნებრივია შემოეღო და გაეკეთებინა, განეხორციელებინა, მაგრამ ამის არ განხორციელების მიუხედავად ქართულმა ოცნებამ სწორედ ამ მობილიზების პირობებში 2012-ში შეცვალა ხელისუფლება. ეხლა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სისტემური საკითხი. გვაძლევს თუ არა არსებული სისტემა საშუალებას, რომ პოლიტიკურმა ძალებმა მაქსიმალური მობილიზების, ქუჩის აქციების, რაიმე განსაკუთრებული მოსახლეობის გამაღიზიანებელი კომპრომატების გამოფენის გარეშე შეძლოს ხელისუფლებაში მოსვლა. აი სისტემა ამის საშუალებას, რომ ჯანსაღი პროცესი განხორციელდეს, არ იძლევა, ეს არის ყველაზე მთავარი. თუ დავაკვირდებით მაშინ როგორ მოახდინა ქართულმა ოცნებამ ხელისუფლების ცვლილება, ეს იყო 200.000-იანი მიტინგი თავისუფლების მოედანზე, ეს იყო კადრები, ციხის კადრები და უამრავი რაღაცა, რომელმაც ძალიან დიდი აღშფოთება, კულმინაციური აღშფოთება გამოიწვია. ეს რომ არ ყოფილიყო, ის სისტემა იძლეოდა თუ არა საშუალებას, მაჟორიტარების მეშვეობით შეცვლილიყო ხელისუფლება. ალბათ არა, მაგრამ rodemde უნდა ვიყოთ ჩვენ იმ რეჟიმში, როდესაც ასეთი ასე ვთქვათ, ტექტონიკური და турბულენტური მოძრაობები ესაჭიროება ოპოზიციას, რომ ხელისუფლებაში მოვიდეს. ზოგადად ოპოზიციას გულისხმობ, ხო? ამიტომ სისტემა ბუნებრივია და ეს არის ჩვენი დასავლელი პარტნიორების განწყობაც, უნდა შეიცვალოს ისე, რომ ის იყოს, ასე ვთქვათ, თანაბარ პირობებში ჩამყენებელი ყველა პოლიტიკური სუბიექტს, მაგრამ მე ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას უნდა დავაკვირდით. საქართველოში დღესდღეობით მაინც, აი თუ შევადარებთ ჩვენი დემოკრატიული განვითარების მიზეზებს და დასავლეთის დემოკრატიული განვითარების მიზეზებს, აი 200 წელზე იყო საუბარი ამერიკული დემოკრატიის განვითარებისა, არის ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება, დემოკრატია საქართველოში განსხვავებით ამერიკის და დასავლეთ ევროპისგან არ მომხდარა ქვემოდან ზემოთ. ანუ ეს მისი უშუალო განსაზღვრელი ხალხის ნება არ ყოფილა, ამიტომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ხელისუფლების წყაროა ხალხი, ბუნებრივია, ეს მთლად სწორი ჩვენთან მიმართებაში ვერ იქნება, თუმცა ტენდენცია საზოგადოების განვითარების არის ის, რომ მას დემოკრატიული განვითარების მოთხოვნილება უფრო და უფრო, ასე ვთქვათ, ეზრდება და ეს კვლევები ამის მაჩვენებელია შესაბამისად საბოლოო ჯამში. მაგრამ ეს იმდენად ნელი პროცესია, ბუნებრივია, აი თქვენ ახსენეთ, წეგან რომ ამ დიალოგთან მიმართებაში მოსახლეობის ინტერესი მაინდა-მაინც მაღალი არ არისო, ხომ? რატო გჭირდება მოსახლეობის ინტერესი მაღალი რომ იყოს, რეალურად რომ ვთქვათ, გეთახმებით ამაში. არ გამიზომავს, მაგრამ უბრალოდ დაკვირვებით თქო, არ მომისმენთ. კი ბატონო, გეთახმებით ამაში. აი იგივე დამოკიდებული, მაგრამ მაჟორიტარული პროპორციული და სისტემური დამოკიდებულებაც გაცილებით ნაკლებია მოსახლეობაში და სწორედ ამიტომ არის, რომ ამ დიალოგის ეგიც ახორციელებს, ამ დიალოგს ახორციელებს და მისი ინიციატორი არის ჩვენი დასავლელი პარტნიორები. იმიტომ რომ საზოგადოებაში რომ ამის რეალური მოთხოვნა იყოს და ინტერესი ყოფილიყო, მაშინ დასავლეთს არ დაჭირდებოდა ასე ვთქვათ ეს ამდენი რაუნდის გამართვა და ასე შემდეგ ხელისუფლება იძულებული იქნებოდა გაეწია ანგარიში ამ დიდი ინტერესისათვის, რომელიც გეთახმებით რომ ამ ეტაპზე არ არის ისეთი მნიშვნელოვანი. ამიტომ ეხლა რა უნდა მოხდეს ამ დიალოგის ფარგლებში? ჩემი ინფორმაციით და ჩემი ასე ვთქვათ
დაკვირვებით ჩვენი დასავლელი პარტნიორების ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების ევროსაბჭოსი და ასევე ვენეციის კომისიის ინტერესი არის რომ მოხდეს კონსენსუსი, მოხდეს კომპრომისი და მოხდეს შეთანხმება საარჩევნო სისტემაზე. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ უყურეთ რა ხდება თუ პოლიტიკური სუბიექტები შეთანხმდებიან საარჩევნო სისტემაზე და ყველა მას დაეთანხმება, ან უდიდესი ნაწილი მაინც დაეთანხმება, ეს არის გამომრიცხავი რევოლუციური რადიკალიზაციისა. არავის ამ ქვეყანაში და მათ შორის არც დასავლეთში არ სურს გულისხმობს საზოგადოებას და საერთაშორისო პარტნიორებს საქართველოში რადიკალიზაცია ეს აუცილებლად შეარყევს იმდენად საქართველოს უსაფრთხოების გარემოს რომ შეიძლება ეს ვეღარც გადავლახოთ საკმაოდ დიდი პერიოდის განმავლობაში და ბუნებრივია რომ სტაბილური განვითარება ქვეყანას უმნიშვნელოვანესად ჭირდება ოღონდ ამ სტაბილურ განვითარებაზე ჭკვიანური ნორმალური საკადრო და ასე ვთქვათ მიდგომითი გეგმიური და სტრატეგიული ხედვები უნდა იყოს დაფუძნებული. ამიტომ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ რა სურს დასავლეთს და როგორ გვეხმარება, დასავლეთ უკვე გვეხმარება, აი კითხვაში იყო ხომ, მსმენელის რომ როგორ გაასაკეთებს დასავლეთ. დასავლეთი სწორედ იმას აკეთებს, რომ ყველა პოლიტიკური პარტია დასვა ერთად, უდიდესი ნაწილი მაინც, რომლებიც აქტიურობენ ამ სფეროში და მათ ეუბნება, რომ აი შეთანხმდით კომპრომისული ვარიანტი აიღეთ და ასე ვთქვათ რაღაცნაირად დაეთანხმეთ. მაგრამ აქ რამდენიმე შემოთავაზებაში მე მაგალითად პრობლემას ვხედავ. პრობლემა იყო მაგალითად დაერქვა რაღაცა გერმანული მოდელი, შემდეგ დაერქვა რაღაც რეგიონალური მოდელი. რეგიონალურ მოდელთან მიმართებაში პრობლემები არსებობს, ჩემი აზრით, სამართლებრივი. გერმანული მოდელი ფორმალურად არ შეესაბამებოდა კონსტიტუციას, ამიტომ ორივე მხარეს აქვს რაღაცა არგუმენტები, რომ ეს უნდა იყოს მიღებული, ან ეს არ უნდა იყოს მიღებული. აქ რომ დავანებოთ ჩვენ თავი ვის რისი მორალური მოთხოვნის უფლება აქვს და გადავიტანოთ სუფთა იურიდიულ და პოლიტიკურ პროცესში ეს ყველაფერი. აღმოჩნდება, რომ დავინახავთ, რომ მით უმეტეს ამ კვლევების შემდეგ ოპოზიციას კომპრომისზე წასვლის რესურსი აღარ აქვს, ან სურვილიც აღარ აქვს. ანუ თუ ჩვენ დავაჯამებთ, რომ 59% თუ აფასებს საქართველოში არადემოკრატიულად ქვეყანას, მაშინ ეს ასხავს თუ არა ოპოზიციის რევოლუციურ სცენარზე წყალს? ალბათ კი. ლოგიკურად ესე გამოდის იმ თვალსაზრისით, რომ ასე შეიძლება მათ ეს აღიქვან და შესაბამისად არ წავიდნენ. შეიძლება აღიქვან, მაგრამ არ ვიცით სტრუქტურა იმ 59%. კი ბატონო, ასეც მეთოდოლოგიას ხოთაშორის ჩვენ არ ვისაუბრეთ, ახალი მეთოდი შემოვიტანეთ თუ NDI-ს ხელმძღვანელმა განაცხადა, რაც გულისხმობს იმას, რომ რამაც გამოაჩინა, რომ აი ეგრეთ წოდებული ნეიტრალური ამორჩეველი, ანუ ეგრეთ წოდებული შუა გაკრეფილი ამორჩეველი რაოდენობაში ხო, ჯერ კიდევ გაუკრეფავი მისი რაოდენობა მცირდება რაღაცა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ძალების მიმართ. დავაკვირდეთ, რომ ეს არის ნოემბრის შუა რიცხვების და დეკემბრის დაწყისის პერიოდი, რაც ნიშნავს, რომ მოსახლეობის აი ამ სწორედ ამ ნეიტრალური ეგრეთ წოდებული მოსახლეობის მოლოდინი ახალი ძალის მიმართ გარდაისახება უკვე არსებულში. ანუ ახალში ვერ ხდება მისი აკუმულირება. მათ ვერ იმიტომ რომ იმდენად დიდია მოლოდინი ახალი ძალის, რომ ეს ახალი ძალა იმდენად ასე ვთქვათ, იდეალურთან მიახლოებული უნდა იყოს, რომ მოსახლეობამ შეძლოს მისი ასე ვთქვათ, საკუთარი სიმპათიის მისთვის გადაცემა გარკვეულწილად. ამიტომ ეს კვლევა ამასაც გამოაჩენს, ბუნებრივია. ნეიტრალურობით დაიღალა ვიღაც. დიახ, ესეც არის ნეიტრალურობით კი არ დაიღალა, უფრო დაიღალა მესამე ძალის ვერ გამოჩენის ასე ვთქვათ, პერსპექტივით და ლოდინით ბუნებრივია და თქვა რომ თან ჩვენი ქართველები ემოციური ხალხი ბრაზდებით ხოლმე ხშირად და ეს სიბრაზე ერთ ვიღაცაზე უნდა ასე ვთქვათ შეიძლება ამოვიყაროთ ჯავრის ხვაზე სხვისი ასე ვთქვათ ხარდაჭერით, მისი მოწინააღმდეგის ხარდაჭერით. ამიტომ თუ დავაკვირდებით საარჩევნო პროცესებს საქართველოში ყოველთვის ესე იყო რომ აი აღარ მომწოხარ და ამიტომ მე შენ საწინააღმდეგოდ ვაძლევ ხმას ვიღაცას. იმიტომ რომ ჩემთვის მისაღები არც ერთი არ არის, მაგრამ მაინც შენ საწინააღმდეგოდ უნდა მივიცე ხმა და მეორე მნიშვნელოვანი მომენტი რომ ჩვენ კარგად დავინახეთ და ეს არის ამერიკული კონსტიტუციონალიზმის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელსაც ის საგარეო პოლიტიკაში ყოველთვის იყენებს, რომ 8 წლიანი ციკლი საკმარისად დემოკრატიული საზოგადოებისთვის, რომ მას მობეზდეს არსებული ხელისუფლება. უბრალოდ მობეზრდეს, ყველაფერს თავი დაანებოს, იმიტომ რომ ერთია ლოდინი, ერთია პერსპექტივა, ერთია სხვადასხვა საკითხები, მაგრამ ისიც რომ მას ეს ბეზრდება, ერთი საკითხია და ამავე დროს არის მეორე საკითხი, რომ შეიძლება თუ არა პარტნიორ ქვეყანაში ამერიკამ, იგივე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა არ
გაატაროს იგივე ასე ვთქვათ კონსტიტუციური ტრადიცია, როგორც თვითონ მას აქვს, ანუ 8 წლიანი აღმასრულებელი ხელისუფლების ტრადიცია, ხო, პრეზიდენტი ამ შემთხვევაში ამერიკაში აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურია და ამიტომ ამბობ ამას. შესაბამისად, ესეც ერთ-ერთი დამატებითი ასე ვთქვათ მაგალითი და არგუმენტი შეიძლება იყოს, რომ თლაც ახარბიელოს სურათს ეს ხელისუფლებისთვის ეს კვლევა ბუნებრივია არ იძლევა. დღეს ნახეთ, რომ ასე ვთქვათ ფიციდადო წუხელ ჩვენი დროით ასე ვთქვათ ამერიკის ახალმა ელჩმა და ბუნებრივია ეს პროცესი, რომელიც ახლა დაწყებული ამ დიალოგისა, მისი ჩამოსვლით კიდევ უფრო აქტუალურ ფაზაში შევა. ამ შემოს ბეზდება 8 წელიწადში შეიძლება უფრო ჯანსაღი კიდევ უფრო მოკლე ხანში მობეზრებაც ყოფილიყო იმ ვითარებაში, იმ განვითარების ეტაპზე ქვეყნისა, რომელშიც საქართველოა. თუმცა ერთი საკითხია, რაზე ვსჯელობთ, სულ მაქვს ეს წინააღმდეგობა. რომ რა არის მთავარი, ვთქვათ, პოლიტიკური პარტიებისთვის დღის წესრიგი დღეს და რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ამრჩევლისთვის. ისევ ამ წინაკლებებს დავეყნოთ ამ კონკრეტულს თუ არა, ვთქვათ, აქ არის ნაკლებად იყო ეს ნაწილი გამოჩენილი. რა სჭირდება და რა აწუხებს პირველ რიგში ამ ამრჩევლს და ვიცით რაც არის ეს. ეს არის ეკონომიკური მდგომარეობა. უპირველეს ყოვლისა და შემდეგ ყველაფერი დანარჩენი. მოქალაქეების უმრავლესობისთვის ეს არის უპირველესი პრობლემა. რაზეც დღეს მას არავინ ელაპარაკება. და ელაპარაკებიან საარჩევნო სისტემებზე, რაღაც კონფლიქტს უყურებს, ის დათმობს, ის არ დათმობს, ვის ხელშია ძალა და აი ამას, ამიტომ აქ აი ის ნაწილი გამოკვლევის, სადაც შედეგი, რომ სადაც ლაპარაკია, რომ ადამიანები თვლიან, რომ დემოკრატია არ არის, 59% გამოკითხულების, რომ ქვეყანაში არ არის დემოკრატია, ამაზეც ამის შედეგიც არის მგონი. რომ ვერ ხედავენ თავიანთ ინტერესს. აი სამდის დღის გეთახვებით ხედავთ ამ კავშირს? აბსოლუტურად. ან შეგიძლია დაანახოთ კი, აბსოლუტურად ხედავ ამ კავშირს და უფრო შორსაც წავიდოდი. ძალიან ნიშანდობლივი შენიშვნა, რაც ახლა ბრძანეთ. აქ არის ერთი ძალიან ასევე 10 თვე დარჩა პრობლემაზე არავინ მელაპარაკება, მე ჩემი ერთი რომ არავინ არ ელაპარაკება და ელაპარაკება იმ თემაზე, რომლის დაკავშირებაცას ამორჩევლის კეთილდღეობასთან ვერ ახდენს. სწორედ ამას ვამბობ. ანუ მე გეუბნები, მე როგორც ოპოზიციური პარტია, მაგალითად გეუბნები ამორჩევს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი ოპოზიციური არჩევნები, აი მოგვატყუეს, აი ისე, მაგრამ რატომ არის ეს შენთვის კარგი? რატომ უნდა გამოხვიდე ქუჩაში და დამიჭირო? ამას არ ვეუბნები. რომ თუ ანუ ყველაფერი არის შავად და თეთრად, რადიკალურად, თუ ხელისუფლება არ შეიძლება არაფერი არ იქნება, მაგრამ აი თუ ყველაფერი იქნება, ეს ყველაფერი რა არის? არ ვიცი. პოლიტიკურმა პარტიებმაც ბუნებრივია ჩამოაყალიბა ტენდენცია საქართველოში და ეს ბუნებრივია უნდა შეიცვალოს, რომ მოსახლეობა პრაქტიკულად არ უყურებს პროგრამებს. რას თავაზობენ? რატომ? იმიტომ რომ ამაზე არავინ არ საუბრობს. აი თუ დავაკვირდებით მედიაში, დიალოგებს, დებატებს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის გარჩევების, იაფასიანი ლანძღვის, რაღაცა ქილიკის პროცესში მიდის. მე მაგალითად ამიტომაც საერთოდ არ მაინტერესებს ეს დებატები, არ ვუყურებ, სწორედ იმიტომ რომ ეს ჩემთვის არის აბსოლუტურად არარელევანტური და დარწმუნებული ვარ ასეა ძალიან დიდი რაოდენობა მოსახლეობისაც. ისინი შეიძლება გაერთონ რაღაცა გადაცემის რაღაცა 15 წლიანი, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ შედეგები არ მოაქვს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ არ მიეწოდება ინფორმაცია თუ რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ რაში გჭირდება ეს პროპორციული არჩევნები. აი, ხელისუფლებაში მოსვლა რაში გჭირდება, ეს უნდა დამანახო ამაში ესაკ. პროპორციული არჩევნების პერსპექტივას ტოვებთ თქვენ? მე პროპორციული არჩევნების პერსპექტივას რატომ არ უნდა დავტოვებ? აი ამ არჩევნებისთვის ვამბობ, თავიდან თქვი, სრულად პროპორციულს თუ მეკითხებით, მე როგორც ხედავ პროცესს და რაც ახლა მოხდა ამ ჩაგდებით და იმ მაჟორიტარების არსებობით პარლამენტში, ეს პრაქტიკულად შეუძლებელია. რომ სრულად პროპორციული იყოს. მაგრამ თუ დიდი რაოდენობა პროპორციულისა იქნება და ამას მაგალითად დაემატება 0%-იანი ბარიერი, ამას შეიძლება რაღაცა გარკვეული კომპრომისისკენ გადადგმულ ნაბიჯად შეიძლება იყოს მიჩნეული. აქ მთავარს მინდა ხაზი გაუსვა, რომ რანაირი მოდელიც ამ დიალოგის პირობებში არ უნდა იქნას შემოთავაზებული ერთი ან მეორე მხრიდან, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მხარის განწყობა, როგორ არის აპრიორი ზოგადად მოლაპარაკების საბოლოო შედეგისადმი. ანუ თუ
ოპოზიცია სურს რომ წავიდეს რევოლუციურ სცენარზე, ის არ დათანხმდება არც შემოთავაზებას ხელისუფლებიდან. თუ ხელისუფლებას არ სურს რომ დაიმე დათმოს მაჟორიტარულ პროპორციულ სისტემის შესვლასთან დაკავშირებით, მაშინ ის ბუნებრივია არ დათანხმდება ოპოზიციის არც შემოთავაზებას. აი აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა სწორედ ენიჭება უკვე დასავლელი პარტნიორების აქტიურობას, რომ მათ მოახდინონ შეთანხმება. იმიტომ რომ აპრიორი ჩვენ შეიძლება ესე ვარაუდოთ, მაგრამ ასე უნდა მიუდგეთ ამ საკითხს და არა სხვაგარად, რათა პროცესი გარკვეულწილად იყოს გათვლადი და დავინახოთ, რომ მომდევნო 10 თვის განმავლობაში რას უნდა ელოდეს მოსახლეობა ამ ყველაფრისგან, ხომ? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს კომპრომისი აუცილებელი და გადამწყვეტია ჩემი აზრით. გადამწყვეტია სტაბილური, ასე ვთქვათ, განვითარება ქვეყნის და ყოველგვარი დიდი მასშტაბური რადიკალური რევოლუციური სცენარებზე უარის თქმა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არც ერთ შემთხვევაში ვინც არ უნდა მოვიდეს ან დარჩეს ხელისუფლებაში, ქვეყნის ისე მოსახლეობისთვის იქნება პრობლემა, ხო? პოლიტიკური პარტიები ადრე თუ გინდა თავს გადაირჩენენ, მაინც ვიღაცების რაღაც სწავლენ, რაღაცას იციან, მაგრამ მოსახლეობა მაინც ხო, მოსახლეობამ დაზარალებული იქნება საბოლოო ჯამში. მსმენელს შეგახსენებთ, ლევან ბოძაშვილი, კონსტიტუციონალისტია ჩვენი სტუმარი დღეს და ვლაპარაკობთ ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებული გამოკვლევის შედეგებზე. გუშინდილით ნაწილი დაგვეწია გადაცემის მცვლელობისას და დღეს უკვე ვაანალიზებთ იმ სურათს, რაც მოგვცა ამ შედეგებმა, სურათს, რომელიც არის არჩევნებამდე თვეებით ადრე და ვლაპარაკობთ ვითარებაზე, რაც გვაქვს არჩევნებამდე ასევე კლავაც არც თუ დიდი ხნით ადრე, როცა უკვე ძალიან აქტიურად უნდა იყოს დაწყებული ლაპარაკი პოლიტიკური ძალების მიერ იმაზე, თუ რატომ უნდა მოვიდნენ ისინი ხელისუფლებაში და რატომ უნდა მოუნდეს ვინმეს მათთვის ხმის მიცემა. სწორედ ის, რომ დღეს პოლიტიკოსები არ ლაპარაკობენ მოსახლეობის და მოქალაქეების ამორჩევლის უპირველეს საჭიროებებზე და იმაზე, რაც ყველაზე მეტად აწუხებს მათ, განაპირობებს ჩემი აზრით იმას, რომ არის ამდენი გადაუწყვეტელი ამორჩეველი დღეს. ერთი ზოგად გამოკითხულთა რაოდენობიდან 56%-მა არ იცის ხვალ რომ არჩევნები იყოს ხმას ვის მიცემდა და იმ ნაწილიდან ვინც მაგალითად ხვალ რომ არჩევნები იყოს მივიდოდა იცის რომ მივა არჩევნებზე, იქიდან 48%-მა არ იცის ვის მიცემდა ხმას. ანუ დღეს ამორჩეველი აკვირდება კლავაც და ელოდება. ეს არანორმალურია მე რომ მკითხოთ, ეს გადაუწყვეტელობის რიცხვები, რომლებიც ბოლო ხანს მაღალია ხოლმე არჩევნებამდე კიდევ უფრო ცოტა ხნით ადრეც. 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, გისმენთ? ესე იგი, ერთი საინტერესო რაღაც ახსენეთ ახლა თქვენ, აქ არის მნიშვნელოვანი რამ. თქვენ თვით რომ აი ფინანსური რესურსი წყვეტს ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, გავლენას ახდენს არჩევნების შედეგებზე. ხო, მკითხებით ამაში, მაგრამ რატომ არის? დაახლოებით ესეთი კონტექსტი იყო, რომ მიზიდულობის ძალა, როდესაც როცა მახსენე კი, მაშინ იყო. მკითხებით ამაში ესეა კი ბატონო, მაგრამ ახლაც ხომ, რატომ არის ეს, რომ აი დიდ ფინანსურ რესურსს იმიტომ რომ მოსახლეობის უდიდეს ნაწილს პოლიტიკური პარტიები არ ელაპარაკებიან უშუალოდ ფაშინიანმა რაც გააკეთა სომხეთში მაგალითად, ხო? ის უშუალო ჩაერთო მოსახლეობასთან კონტაქტში, დადიოდა ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული რუგზაკით, შემოიარა მთელი სომხეთი და განეიტრალა პრაქტიკულად სახელისუფლებო რესურსი ამით. და ეს განეიტრალება ეხება დიდ ფულსაც, რომელიც მას არ გააჩნდა რეალურად. ხომ? ამიტომ ოპოზიციური პარტიები თვითონ აძლევენ ნიშას დიდი ფულის გადაწყავეტას პოლიტიკურ ბაზარზე, როდესაც ისინი არ ელაპარაკებიან მოსახლეობას. თუ მათ მოსახლეობასთან სალაპარაკო არაფერი აქვს და ცდილობენ აი ამ საარჩევნო სისტემებით მოახდინონ თავიანთი პოლიტიკური შედეგების მიღწევა, ხო, ისინი მაინც ვერ მოიპოვებენ იმ ლეგიტიმაციას და დავაკვირდეთ, რომ უყურეთ რა ხდება, თუ ერთობლიობაში წარმოვიდგინოთ, რომ ერთობლიობაში უფრო მეტი პროცენტი აქვს ოპოზიციას ვიდრე ოცნებას და ეს ყველა შევიდა ეს ოპოზიცია და თქვენს რომ მოდი ახლა გავაკეთოთ კოალიციური მთავრობა. ცაცაკեղებული მათი პროცენტები ხომ ერთობლიობაში ამ კოალიციური მთავრობის ლეგიტიმაციას აზრდის საბოლოო ჯამში მოსახლეობის თვალში. ხომ ამიტომ ეს არის აქ დაპირებების მიცემაზე კი არ არის საუბარი, მხოლოდ არამედ ადამიანებს უნდა დაანახო შენი კონკრეტული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, შედეგი, რას გამოიწვევს მისთვის, რა შედეგი დადგება. ზოგიერთები ცდილობენ ამას, მაგრამ ეს არის ერთადერთი საშუალება, რომ გარე ფაქტორები, როგორიც არის ესე ვთქვათ, დიდი ფინანსური რესურსები, სხვა ადმინისტრაციული რესურსი და ასე შემდეგ, გაანეიტრალოს საარჩევნო პროცესში. სხვა, ასე ვთქვათ, საშუალება მით უმეტეს დღეს, როდესაც მოსახლეობაში ამ დიდ ნაწილში არსება
არსებობს სიახლის მოთხოვნა და გადაღლილობიდანაც, უკმაყოფილებიდანაც და ძალიან ბევრი ფაქტორიდან გამომდინარე. ძირითადად ეს რესურსი, რაც მე ყოველთვის მენანება ხოლმე ეს რესურსი რაღაც დაგიმოვოთ, როცა ჯამდება ბოლოს ის მილიონები, რაც იხარჯება და შემომწირველების ასე ვთქვათ, განმიღებული თანხები, ძირითადად იხარჯება შეფუთვაზე. და აი ასე ვინ უფრო ლამაზად რაღაცა ოფერებით ხო ჭყიალად და ესე გამოჩნდება და მიეწოდება. მსმენელი ყავს ხაზზე დილა მშვიდობის გისმენთ. დილა მშვიდობის. გამარჯობა გისმენთ. ეხლა რა მაინტერესებს თქვენ სტუმარს ვკითხო. აი ამ პარტიებიდან რამდენი პარტიაც არის, ხო? აი რა უბედურება ჩვენ ფულით რო იმასებიან, აფინანსებენ მაგათ. რატო აფინანსებენ საერთოდ? აი გავიგე ხალბატონო, სწორი კითხვა. კი ბატონო, დიდი მადლობა. მადლობთ შეკითხვას. ანუ ეს კითხვა ეხება იმას, თუ რატო ფინანსდება ამდენი პარტია, ბიუჯეტ არის ერთი-ორი პარტია, რომელიც ერთი და იგივე პიროვნების არის, მაგრამ მაინც იღებს ფულს ბიუჯეტი. ეს სასწაულია, ასე პარადოქსალური სიტუაცია, ვეთახმები აბსოლუტურად. ხალბატონს უნდა შეიცვალოს თუ არა ეს. თუ ეს შეიძლება, ის უნდა შეიცვალოს ყველას მიმართ. თუ ის არ შეიძლება, ის არ უნდა შეიცვალოს არავის მიმართ, მაგრამ უნდა შეიცვალოს აუცილებლად რეგულირების თვალსაზრისით. ეს უნდა იყოს სამართლიანი. უყურეთ, ეხლა სიტუაცია არის შემდეგი, რომ თუ გარკვეული კვალიფიციური სუბიექტის ასე ვთქვათ, ეტაპს მიაღწევს რომელიმე პოლიტიკური პარტია, გადალახოს წინა არჩევნებში 3%, შემდეგ არჩევნებამდე მას ექნება სახელმწიფოს ბიუჯეტიდან დაფინანსება, ხო? ეს არის დაახლოებით 300-400 ფარგლებში ყოველწლიურად თუ მეტი არა კიდე. იმის მიხედვით, რას მინიმუმ და მე შეიძლება მილიონიც მიიღოს და ასე შემდეგ. უნდა იყოს თუ არა ესე. რატომ არის ეს? იცით, ამაში გარკვეულწილად არის ერთი გონივრული მიდგომაც, რომ ოპოზიციური, ჩვენ ხომ ძალიან პატარა პოლიტიკური ბაზარი გვაქვს ქვეყანაში, ხელისუფლებაში, ვინც არის პრაქტიკულად ფლობს მთელ სივრცეს, უმეტესად მედიასაც და პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ველსაც, ხომ? ამიტომ ოპოზიციური პარტიებისთვის თუ მას არ აქვს ძლიერი ტელევიზია, თუ მას არ აქვს ძლიერი ფინანსური რესურსები და ასე შემდეგ, განვითარების შანსი არის პრაქტიკულად ნული. ახალი პოლიტიკური პარტიები შეიძლება შეიქმნას, მაგრამ ისინი რჩება, აი 200 პარტია გვაქვს, 300 პარტია გვაქვს, ისინი რჩება ფურცელზე. ისინი რეალურად არაფერს არ წარმოადგენენ, ძალიან ცოტა რაოდენობა პარტიებისა, 10 რამდენიმე, თქვათ 10-15 თუ შეძლებს რომ გახდეს რაღაცნაირად საარჩევნო სუბიექტი, გაიყვანოს ერთი დეპუტატი მაინც პარლამენტში და შემდეგ რაღაცა დაფინანსება მიიღოს, ხომ? ამიტომ ეს სიტუაცია ბუნებრივია უნდა შეიცვალოს, ჩვენ უნდა გავიგოთ ერთი რამ, რომ პოლიტიკური პარტიები ამავე დროს არის კონსტიტუციური ინსტიტუტები. ჩვენ ხომ პოლიტიკური პარტიების პროცესი და საარჩევნო პროცესი განსაზღვრული კონსტიტუციით გვაქვს, ხომ? ის არ შეიძლება გამოვყოთ პოლიტიკური ცხოვრებიდან და არ შეიძლება ჩვენ შევხედოთ მხოლოდ მესიანისტურად საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებას. აი სწორედ მესიანისტური დამოკიდებულება იწვევს, რომ დღეს პოლიტიკურ ველზე რეალურად მხოლოდ ორი აქტორია, ეს არის სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი, ხო? და იქ მათი ასე ვთქვათ გამომდინარე, შემდეგ ყველაზე მეტი ხმები გადანაწილებული პოლიტიკურ სპექტრზე. ეს მესიანისტური დამოკიდებულება არის დამღუპელი. აი სწორედ ეს რო შეიცვალოს, ამისთვის საჭიროა, მაგრამ გონივრული სამართლიანი რეგულირება სახელმწიფო დაფინანსებისა პოლიტიკური პარტიების მიმართ. მე არ ვარ, ასე ვთქვათ, რადიკალური მოწინააღმდეგე ამისა, მაგრამ რადიკალური მოწინააღმდეგე ვარ იმისა, რომ პოლიტიკური პარტიები, რომლებიც არაფერს არ ქმნიან, საარჩევნო წლიდან შემდგომი არჩევნებამდე პრაქტიკულად არაფერს არ აკეთებენ, ისინი იღებენ დაფინანსებას. აი ეს უნდა შეფასდეს აუცილებლად, ერთია რომ დაფინანსება უნდა მიეცეს, მაგრამ უნდა შეფასდეს რომ რას აკეთებდი ამ დაფინანსებით. მარტო ხელფასებს იღებდი და სახში მიქონდა, თუ რეგიონალურ ოფისებს ხსნიდი, რაღაცა ღონისძიებებს ატარებდი, მოსახლეობასთან შეხვედრებს მართავდი, თუ საერთოდ თუ არაფერს არ აკეთებდი, მაშინ რატო უნდა მოგცემ შენ ეს ფული? მე ამ ფულს გაძლევ, იმიტომ რომ განვითარდე და თუ არ ვითარდები, მაშინ რატო გაძლევ ამ ფულს? რაში იხარჯება ეს ფული, რომ ვიღაცამ აიღოს 600.000-დან ხელფასი და წავიდეს სახში 4 წლის განმავლობაში თუ რა? ამიტომ სწორია ხალბატონი შენიშნა, ვეთანხმები ამას. დაფინანსება უნდა იყოს, მაგრამ ეს დაფინანსება უნდა იყოს კონტროლირებადი იმ თვალსაზრისით, სიტყვა კონტროლი ცუდია, მაგრამ იმ თვალსაზრისით, რომ შეფასდეს აი ეს დაფინანსება რაში შეიძლება გამოიყენო, უნდა იყოს გაწერილი შესაბამისი ეგრეთ წოდებული წესების, ჩარჩო პრინციპები იმისა, თუ პოლიტიკური პარტია რომ იღებს დაფინანსებას, მე ეს მოახმაროს განვითარებას, პარტიული სტრუქტურების განვითარებას, პროგრამების დაწერას, კვლევების განხორციელებას და ასე შემდეგ და არა ასე ვთქვათ, ფულის ჯიბეს ჩადებას და შემდეგ სახში წასვლას. მანოლევან, თქვენი აზრით იმ სურათიდან გამომდინარე, რასაც ვუყურებთ დღეს, რა იქნება ბოდიშს ვიხდი. რა იქნება წამყვანი ფაქტორი
მომავალი საპარლამენტო არჩევნების წინ, როცა უკვე ამომრჩეველი მზად უნდა იყოს არჩევნის გაკეთებისთვის. ფინანსები ეს დაპირისპირების სიმწვავე და შემდეგ ვინ როგორ გამოჩნდება აქ, ვინ უფრო გამარჯვებული და ასე შემდეგ. თუ გამოჩნდება ფეხით მოსიარულე პოლიტიკოსი, ესე პირდაპირი გაგებით არ ვამბობ, მაგრამ არც უამისობაა იყოს პირდაპირი გაგებითაც. რუგზაკიანი ვინმე თუ ფაშინიანი ზურგჩანთიანი ბოდიში ხო. კი, გეთახმებით რომ ფინანსები ბუნებრივია იქნება განსაზღვრელი ფინანსების გარეშე. შეუძლებელია ამ ხელა კონკურენციაში რაიმე მნიშვნელოვანი წარმატებას მიაღწიო, ეს არის აუცილებელი, მაგრამ ეს არ არის გადამწყვეტი. გადამწყვეტი იქნება ის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც თქვენს ახსენეთ უკვე, ეს არის მოსახლეობასთან უშუალო კონტაქტი, აი ზურგჩანთის ასე ვთქვათ ანალოგია, ამიტომ მოვყავს შენ რომ ვინ შეძლებს მოსახლეობას კონკრეტულად დაანახოს თუ რას მიიღებს ის საარჩევნო ამა თუ იმ სუბიექტის ხარდაჭერით, ის ბუნებრივია შეძლებს გარკვეული წარმატების მიღწევას. ეს არის ასე ვთქვათ ერთგვარი მოცემულობა, მაგრამ თვითონ პროცესი მე ადრეს ვქვი და ეხლაც გავიმეორებ რომ ვშიშობ რომ იქნება ძალიან დაძაბული. ამას შეეცდება ბუნებრივია ოპოზიცია რომ აი ასეთი მუხტის გენერირება მოახდინოს სწორედ ამ დაძაბულობის შექმნით. ეს არის ბუნებრივია რევოლუციური სცენარის ერთ-ერთი კომპონენტი, მაგრამ ამას რამდენად ექნება ნეგატიური ეფექტი, ეს არის დამოკიდებული ხელისუფლებაზე. ხელისუფლების ასე ვთქვათ ადეკვატურობის ხარისხი თუ არ გაიზარდა, ხო, ბუნებრივია რომ ეს პროცესი უფრო და უფრო იმოქმედებს ოპოზიციის დადებით ხმებზე. ამაში ორი აზრი არსებობს. კი, ამიტომ მაგრამ ამის იმედი არჩენ ბოლოს იმედის რა მოგახსენოთ, იმედი ნამდვილად არჩევნების წელიწადს შეცდომები იმატებს ხოლმე როგორც წესი, ვიდრე იკლებს, რაც უფრო ახლოვდება. გეთახმებით აბსოლუტურად ყველა ხელისუფლების დროს ესე იყო, დიახ. ასე იყო ნამდვილად და რაც ამ ანგარიშის შედეგებს კიდევ ამ გამოკითხვის შედეგებს რაც შეეხება აღარ ჯერა დემოკრატიის განეის რომ რაღაც ხარისხს აფასებენ დემოკრატიის უბრალოდ ადამიანს როცა ამას ეკითხების ფიქრობს რომ რა როლი მაქვს მე საერთოდ ვინ რად მაგდებს ან ვინ ფიქრობს ჩემზე არავინ ეს ნიჰილიზმი დემოკრატიის მიმართ არ ყავს რჩეული და აღარ ჯერა პარტიის მნიშვნელოვან ნაწილს ასევე არ ჯერა პარლამენტარების იმის რომ მის ინტერესებს წარმოადგენენ ეს ძალიან დიდი ესე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი იყო ასევე რომელიც არ გვიხსენებია პარლამენტის და პარლამენტარების მიმართ დამოკიდებულებაზე მათ უფროს ჯერათ იმის რომ ვთქვათ დეპუტატი პარტიის დავალებას შეასრულებს საკუთარ ინტერესებს დაიცავს და ბოლო ადგილზეა ის რომ შეიძლება ამომრჩევლის ინტერესზე იზრუნოს ამ განწყობით ამომრჩევლების წინაშე დგომა ესე პატიოსნად თუ ავიღებთ პარტიისთვის რთულია ძალიან და ამიტომ არ ვიცი მე ამ გზას ვინ შეუდგება და ამის გადალახვას ვინ შეეცდება რაღაც უფრო სხვა ისევ აი რაღაც უფრო ხმაურიან ისეთ პროცესს ველოდებით ყველანი ნუ ეს არის ერთი და ლეგიტიმური შეფასება მაგრამ არის მეორე მხარე რომ ვერავინ ვერ მოახერხა პოლიტიკურ სპექტრზე დღესდღეობით და ეს სასახა ერთ კონკრეტულ ეროვნულ ამოცანასთან საკუთარი პოლიტიკური პერსონიფიცირება. კონკრეტული ეროვნული ამოცანა შეიძლება მდგომარეობდეს ეკონომიკის გაჯანსაღებაში, სტრატეგიული მდგომარეობის გაუმჯობესებაში, ტექნოლოგიების განვითარებაში, ნებისმიერ სოციალურ დიდ პროექტში, ღირებულებებითი ასე ვთქვათ სისტემის და დემოკრატიული რაღაცასთან ერთთან მაინც პერსონიფიცირება ვერცერთმა პოლიტიკოსმა ვერ მოახდინა. რომ ადამიანმა იცოდეს რომ აი ეს ადამიანი თუ მოვა, აი ამ მიზანში ასრულებს. და ნუ კიდე რაღაცაზე თქვა სხვას დავხუჭავდი, ოღონდ ეს გააკეთოს. ჩერჩილი ომის მოგებიდან 4 თვეში გარდაირჩიეს, იმიტომ რომ ის პერსონიფიცირდებოდა ომის მოგებასთან. გამიგეთ რა ხდება? ამიტომ კარგი ხელისუფლება ყოველთვის არის ის, რომელიც მიცემს საშუალებას მიზნის მიღწევის შემდეგ რომ ის გადაირჩიონ. თუ მიზანი მიღწეული არ არის დიდი ხნის განმავლობაში, მაშინ რაღაცა უნდა მთხოვო, რომ კიდე დარჩე ხელისუფლებაში. თუ მივაღწიე, მაშინ რატომ არ გინდა რომ წახვიდე? და ახალი მიზანი დააგენერირო ისეთი თუ შეძლებ, მაშინ კი ბატონო მთხოვებ ხარდაჭერა, მაგრამ თუ ვერ შეძლებ, მაშინ რა საფუძვლით და რა არგუმენტაციით უნდა მომთხოვო, რომ მან დაგიჭირო ხარი ხელისუფლებაში მოსასვლელად, ან პირიქით, ასე ვთქვათ, გაგიშვა ხელისუფლებიდან, არ გაგიშვა ხელისუფლებიდან. ამიტომ აი ეს კონკრეტული მიზანი მე ვერ ხედავ პოლიტიკურ ველზე, სოციალური, ეკონომიკური დასაქმების და სხვა პრობლემატიკას რო ასე ვთქვათ შევხედოთ,
დაწყებული ტერიტორიული მთლიანობიდან დამთავრებული საგარეო პოლიტიკური წარმატებების ინტეგრაციით და ასე შემდეგ რაღაცა ერთმა ასე თქვათ ეროვნულმა ამოცანამ უნდა გააიგივოს ამ მოსახლეობის შეხედულება თითოეულ პოლიტიკოსთან, რომ იცოდე რომ აი შეიძლება სხვა რაღაცა ვერ გააკეთოს, მაგრამ იმას გააკეთებს. ამისი უნდა მჯეროდეს მე კონკრეტული პოლიტიკოსის, იმიტომ რომ მე თუ დავპირდები მოსახლეობას, რომ მოვალ და ყველაფერს გავაკეთებ, ეს იქნება ტყუილი. არავის არ შეუძლია ყველაფერს აკეთება, ეს შეუძლებელია. ხო, მაგრამ ასე აკეთებს ყველა, იმიტომ რომ პრობლემაა. აი აქ ცდებიან ჩემი აზრით. სურთ რომ ყველა მაქსიმალური ხმა მიიღონ და ყველაფერს გადაწვდნენ რომ იტყვიან. პენსიონერსაც შეეხოს, სტუდენტსაც და დასაქმებულს და ასე შემდეგ. არ ვიცი ხო ეს ჩემი სკეპტიკურობა კლავაც ალბათ ფორმალობა იქნება ნაწილი, პროგრამების ნაწილი. არჩევნების წინ ღმერთმა ქნას რომ ცდებოდე და არსებითად მართლაც პრობლემებზე ვილაპარაკოთ და ვიმსჯელოთ ამ ეთერებში ჩვენს სტუმრებთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა უნდა მადლობა თქვენ. მობრძანებისთვის და მოსაზრებების გაზიარებისთვის. ლევან ბოძაშვილი, კონსტიტუციონალისტი იყო დღეს რადიო თავისუფლების დილის საუბრების სტუმარი. მე გემშვიდობებით ორშაბათამდე თვალყური გვადევნეთ ინტერნეტში. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.